საქართველოს სკოლებში ბოლოს არი დაირეკა 51400-ზე მეტი ახალგაზრდისთვის ახალი ეტაპი დაიწყო. ისინი უკვე აბიტურიენტები არიან. ერთიანი ეროვნული გამოცდები კი საქართველოში ივლისის დასაწყისში დაიწყება. დღეიდან პირველ კლასელთა რეგისტრაციაც მიმდინარეობს. მათ შეკაბელია გიამბოთ. ამ დღის შემდეგ მოსწავლეებისთვის სასკოლო ცხოვრება დასრულდა და ახალი ეტაპი დაიწყო. ბოლოზარი მთელი საქართველოს მასშტაბით დღეს 51408 ახალგაზრდისთვის დაირეკა. სწავლა მე-12 კლასელებისთვის დასრულდა როგორც საჯარო, ასევე კერძო საგანმანათლებლო დაწესებულებებში. მინდა სკოლის მოსწავლეებს მე-12 კლასელებს მიულოცო ბოლოზარი სკოლის დამთავრება და მინდა მათ სრულ ბედნიერი და წარმატებული სტუდენტური და პროფესიული ცხოვრება ძალიან დიდი წარმატებები და ყველა სუსურო მომავალში. სკოლა დამთავრებულთა დიდი ნაწილი ახლა აბიტურიენტია და ეროვნული გამოცდების ჩასაბარებლად ემზადება. წელს შეფასებისა და გამოცდების ეროვნულ ცენტრში აბიტურიენტთა რეკორდული რაოდენობაა რეგისტრირებული. ყველას მინდა უსურვო წარმატებები თავიანთ მომავალ პროფესიის არჩევაში, როგორც უნივერსიტეტებში, ასევე პროფესიულ კოლეჯებში და უსურვო ყველას, რომ მათ თავიანთი მნიშვნელოვანი შვლილი შეიტანონ ქვეყნის აღმშენებლობაში, ქვეყნის მთელს ტერიტორიაზე, რათა უზრუნველყოფილი იყოს ტერიტორიული საცხოვრისის მიხედვით მათთვის კომფორტულად გამოცდების ჩაბარება, უზრუნველყოფილი იქნება საგამოცდო ცენტრების სრულად აღჭურვა, გამართვა და თითოეულ მათგანს მინდა დავპირდე, რომ სრულად უხარვეზოთ მშვიდ გარემოში დახვდებათ მათ საგამოცდო ცენტრებში. კიდევ ერთი პროცესი, რომელიც განათლების სამინისტროში მიმდინარეობს, პირველ კლასელთა საყოველთაო რეგისტრაციაა. დღეიდან 13 ივნისის ჩათვლით სკოლის შერჩევა და დოკუმენტების ატვირთვა განათლების მართვის საინფორმაციო სისტემის ოფიციალურ ვებგვერდზეა შესაძლებელი. ელექტრონულად რეგისტრირებული მოსწავლის ჩასარიცხად სკოლებში დოკუმენტაციის წარდგენა 14 ივნისიდან 25 ივნისის ჩათვლით სავალდებულოა. მესამე ეტაპი დაიწყო დღეს. საყოველთაო რეგისტრაციის წელს გავხსენით 6 პარალელური პირველი კლასი. ჩვენი სკოლა დაამთავრა 171-მა მოსწავლემ. მინდა ვუსურო მათ წარმატებები. ერთიანი ეროვნული გამოცდები საქართველოში ივლისის დასაწყისში დაიწყება და დაახლოებით ერთი თვის განმავლობაში გაგრძელდება. საკუთარი ცოდნის გამოსავლენად ყველაზე მეტი 22000-მდე აბიტურიენტი ისტორიის გამოცდაზეა რეგისტრირებული.